სანდრა, საოცარი გოგო ქართველი ვარსკვლავის გვერდით. სულ ცოტა ხნის წინ ქართველი ფეხბურთელის გიორგი ქოჩორაშვილის კარიერაში მნიშვნელოვანი ეტაპი გაიხსნა, მისმა ბოლო მატჩმა ლევანტეში ემოციური და მახსოვრებდამახსოვრებელი დასასრულით აღინიშნა. ამ მნიშვნელოვან მომენტს სოციალურ ქსელში განსაკუთრებული მხარდაჭერა დაარეკინა, ფოტოები მისი მეგობარი გოგონამ, სანდრა მენდოსამ გააზიარა, რომელიც როგორც ჩანს, ყველაზე დიდი გულშემატკივარია და მუდამ ექსპრესიულად გვერდითაა. სანდრას საქართველოს ვიზიტიც აღნიშნულია, გასულ ზაფხულს იგი აქ იმყოფებოდა და ხვდებოდა, რომ თამაშებზე გიორგის გვერდით იყო. გიორგიმ, თავის მხრივ, მადლობა გადაუხადა თანაგუნდელებს, მწვრთნელებსა და ოჯახს. 19 წლის ბიჭი ვიყავი, როდესაც გუნდში შევედი და ახლა ლევანტეს, კაცი ვტოვებ, აღნიშნა მან თანაგუნდელებზე, მწვრთნელებსა და ფეხბურთისადმი სიყვარულზე საუბრისას. მომავალი სეზონიდან კი იგი პორტუგალიურ გრანდ კლუბ სპორტინგში გააგრძელებს კარიერას, ახალი გამოწვევის, ახალი დასაწყისის გზაზე. მოულოდნელად ძლიერი ემოციური ნამსპირი შეაქვს სანდრას ყოველდღიურ არსებობას. იგი არა მხოლოდ ძლიერი კონტექსტია გიორგის ცხოვრებაში, არამედ მისი სტაბილური გულშემატკივრულიცაა. ფოტოები, სიტყვები და ემოციური ოპტიკა საოცრად ასახავს მათ ურთიერთობასთან ერთად პროფესიონალურ გზასაც.